ოჯახის ახლობებმა მირჩია თქვენ თამოსვლა, როგორც საუკეთესო პროფესიონალთა. ვიცი რომ 17 წელი ამითხარ დაკავებული, იმედი მაქვს მიშველით. ერთხელ ისე გამომიყვანა წყობიდან კი რაღაც ხელი შევეხე. მართლა სადისტურად მექცევა. სულ სხვა რაღაც ჭირდება ცხოვრებაში. იმალე გავკიშტები ალბათ. აგარ ყოფნის ნერვები. დამშვიდით. საერთოდ აღცანებიო. დაუბრუნდე ჩაურომში. Ეწვიეთ ალტას და ჩვენი პროფესიონალი კონსულტანტების დახმარებით შეიძინეთ სრული კომპიუტერული სიმშვიდე, ლეპტოპი, რომელსაც საუკეთესოდ მოიგებთ. ალტა, ჩართე იდეა.